მოგდგი? რაღაცა ხმარი, რაღაცა ხდება. აიცა, რაღაცა ხდება. ტორმოზე გიჭიროს. აბა გადახედე წინ. გადახედე წინ, რას გიჩვენებს? დაფა, მაჩვენებს დაფა. ეს რა? აა, კარია ღია. კი. რა აღედაკეთე? გინავ ჩამოსვეს მოსწავლე გამოსვლიდან ცივს. აი რა კურსი დაიჭირე, აი ეს. აი რა კურსი მიჭირეს. მე რა დამავიწყდა. ჩვენ უნდა გაფრთხილოთ თქვენს. რა დამავიწყდა? ხედი. აა ხო. გამოცხადა რომ არ გაიკეთოს. გამოცხადა. ოსტაში ხო. ვაი და დავიწყდა ადამიანია როცა ის ხო. მაგიტომ ჩამჭრეს თვითონ რომ დავიწყდა. არ უნდა იქე ბლატაობა და ისე და რაღაცები. დავედით. მოგვდა კაცი გაშო. ბლატაობა არ უნდა იქ რო აი გაიგეთა ვედი თორე სახელ შემოგახვა და ეგეთ რაღაცები არ გამოცდელიც კაიკაცია ყველა. მოდი მარჯვნე. ესე. Nissan Prete. ვედი აქეთ. ამასი ფერი, ნუ. ვედი აქეთ. შეამენა. ესე იგი აქ უყურებ იქით თუ იყურებ ხოლმე იქით გადრეალი კამერა. ანუ ესე არ უნდა ოპერატორები რა ამერ ეს მიშნე. აი გავიდე. ვიდეო რა უნდა. და შეხედე. ეს ხომ უნდა ჩავსწრო. ხო, სახეზე შეხედე გითხოვს თუ არა მიხდები თუ ჩანს სახეზე. აქ ვინ არის? აქ ვოლვო. ვოლვო, წვერი არ მოგაცანოს. ი რა არხინათ მოდი თან ტელეფონზე ბაზრობს მაგ რა კიდია პასლაინი არ. უხი აკეთსად მიდი ხო? გაზი არ მიცე გოგო. ხო, აკ და ტაკ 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 ბევრი ბევრი. ჯერ პირველ ზოლში უნდა შეხედე. და მეერე უნდა გადაიცვალო ზოლი. მიხვდი? არ შეიძლება გადააბადო. დარტემარცხენაც იმცემა და ნენა გადა. ზებრამდე გაჩერდი? ზებრამდე. წინ თუ ხერგილია, ჩერდები ზებრამდე. ზებრაზე როგორც კი გაჩერდები, ჩამოგსვი. დიქ და სიგნალს აბავს. წამიჯი ხაში და შეიძლება დიქი სიგნალი. შენს უკან თუ ისმის სიგნალი ხო? 3D სმენაკ ჭირდებათ გამკეთონა. ხა ეს რა კონტენცი გავშტობ მას გავშვი გავშვი აა გავშვი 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 ადამიანო პრინციპია ხა კი სიგნალებს ენა გადმოდიო გატარებ ხო ხთი ვარ გადახავ დადგმადა წინ ჩაგდგა ხა ზებრაზე დგომა არ შეიძლება მაგრამ მე დავარ ხო მე ვიღებ ჩემ თავზე პას თან ჩვენს უკანაც მანქანა ისე რა მოგვიახლოვდა ესე იგი იმისრებს რომ მივახლოვდები ან სენსორი გეტყვის ეხლა მარცხნივ თავ წინცივას ჩადე ეს თითია ხათ ვიტი ხა მარტოს ის ლამაზი ფიტი ჩვენ მარტოს გაზი ცოტა მე ნენამ დორე გასწორე საჭე პროსტა დაკ მოასწორე მე შეანე საბურავები ჩანდეს ყოველთვის. გიჭირს და რომელიც ჩანს. აა ამის ამაზე დავჭერ. თამე ხელხელი. ეგ ჩანს არ არის. არა, ხედავ. ამას დააგდე მხარს. ეგ ამის მხარია ეგ. ან ეგრე დადედა. ხედავ. ანუ ვინ შენ ხო შხვართან ახარ? შენ თვითონ უფრო ადრე ჩანს ხო? თუ ბოლია მოსწავლე რომ კაპოს ხედავ მეთქი და კიო. დაჟე თურმე აი ეს ოფილა, აი ეს ოფილა ჩამოწეული კრიშიდან და თურმე კრიშის დაბლა ეს ოფილა, ეგ არ ვიცოდი მანამდე. მაგ მოსწავლე მითხრა. ორი და რაღაცა იყო ის გოგო. ყველა მეზობა და ეს უშლი დაჟე. ჯაგინა ზატომ ზე არ მიაჭერდებს არასოდეს. ოდა იმ გოგოსთვის ახლა ი ბორბლები ჩანს ყოველთვის, რაც არ უნდა სუროზე შეასკადეს, მაინც დაინახავს მანგური ბორბლები. ეგ მეტი. სტოლ არ გატახრილია მარტო მოხედავ ხო ძმიე ცოტა პირდაპირ მივდივართ იმიტომ რომ არაფერს არ ვიცი ეხლა მარცხნი ნახეთ იქით ვინმე ფორმა მოხდება არა გაზი ცოტა გაზი ახლოს ეხლა მივყოლებ
ჩვენი ამის მოხლები როგორ არის საჭეზე მიბჯენილი. ძალიან ახლოს. ძალიან არა, არა ახლოს. მოიწია კეთმარჯვენა. ოჰო, ოჰო, ნე. აი, კრიშაზე ნუ მოხიარე, აი. ამ სიგზე დაყვარდი. ის გაგონული თითი მანდ. უყურე შენავა. რომელი გაგონული მაშინა მომიწყდა რომელიც გაგონული მაგ. აუ მე. აბა ვინ იყო? ელენე. ელენე იყო. და გაგონული თითი. ელენე. ოდეს გაბოხოლ გადავკრათ თითოჭი თან. გადაღებაზე ვარ და. აკეთ გახედე თავითაც. თავით გაადრევე შეანელე ცოტა აი აკეთ. აბო სასტალოს მანქანას უარ გაუჩალი ჩოთხო სასერი დავე ვერდიდან არ ჩანს ის ვერდიდან რა უკანას რომ მოყვები ახლა სახეზე თუ არა კარი ისე ხედავს ზოგი დღეს საით მიდივარ დღეს მიდივარ აი დავიდეთ დავით ბაჟაზე ბაჟაზე ეგრე ბაჟაზე გასი გასი იმან გადადის ვინმე? იქითაც გახედე მანქანა მოდის? არა, მაგეთ გახედე, არა, მე მოდი გაზი, ეგე. არა, მე არ ვარ, არა. ან ამას პაკეტ აქვს, ფეხი ძელია. ძელენეს არის. ა? ამას მოუშო. ა, ვიცი რომ. აბა ვინ იყო იქან ფეხი ძელი მაგრამ. შვინა. სახეჯი ვახსოვრა. ფეხი ზომით ვარ. ეხლა მაც არ გაგატარა. ნუ იყო, რა იყო? რა თუ არ გაატარე? იმიტომ რომ მე არ მეტარებენ არას. ბოღმა. ეგრე დავაწე ვიდეო ბოღმა მოსწავლეს. ბოღმა წვიმაში. ბოღმა წვიმაში გაიგე ცოტა ვიყო. წვიმიანი დილა და ბოღმა. ეხა გაერთო ხა. ძალიან ხელოვანია თქო. და მდილად. ო ხატავ. რა ფოკუსებ თან, რომ კარგად გამოჩნდეს. ოი მე გინაც. ეხა პასაც მომთხო. ხელი თუ დამეღალა მე ვეღარ ვატარებ მე. არა უშო, მე მე. ვაჟაზებთ. თუ ვაჟაზე. ვაჟაზე, ვაჟაზე. გაზი გაზი სნოუს მიდევი. ესე რო დგას ადამიანი ხა არა. ესე რო დგას ადამიანი უნდა დავთქო ეგრევე. ეხა რო გაგვეჩერებინა უკვე ამის შეგვასკადებოდა ის. შავი. ჩვენი მანქანა. ჩვენი მანქანა შევასკადებოდა უკვე. ჩადე თითები მან თო გადაგახვე იზოლაცია. გეღლება ხოლმე? არა, სასტანოვი ისმენაშ. ან აქ შეგილია, ან აქ. ზოლში გადასვლა. რა მე ვაჟას ბოლოში ამდე. აბა, ჩარტეთ იმცა სარგე. რა, ის მანქანა? არა. ნახე ზოლი და ზოლს რო შეიცვალა გოგო. ეგრე არის ის ზოლს, გამორთეთ იმცა გაზი, გაზი, გაზი. გაზი. აბა, რა მე დავაოს. შეანე მე ხო. აი, გაგრას აი ქრო. დავალთ მე. ამსრებ ზოლში აღმოჩნდები ახლა და მან გადავიდე ზოლში და გასწავლე გაგას. გაზგაზი. ძინაზე ძვასწავლე მე. ვარ ეს თვადრაში.
ჩემ ძარგე ძიმძიმა ესე გასდავადე კიდე რომ ის მანქანა ჩამოგჭის ოდნავო გადმოწიე საჭი გაასწორე და აცადე თავის თავზე მეფტე შეანელე გადადის ხო აუშტორმოს სა გამორთეცეცივა რატო გეღორებდა ეხა შეიძლება და გაინტერესებს გასდავადე ყველა ფარებს მითხეთ აბრაზებული გამწარებული მაგრამ თუ გავავე კარები და გადმოვედი ნახავ მაგალი даже и кухой да да там читавали ра номер як на MGNA макина э греги треба мегодрес ара митос мегона макина мегодра мегутаси на нарава мегодрес ирқобелиқа нарава магдрос гад мохвал аке тот нам да всё ну мне реально картос картос видео чити арафери мохтаровали как когда ирию есть монстры с ватканами то фули руар когда мегра а почти вот это и паркинг здесь вартанили сад а тут еще хуана бита а тут еще რა კაპოტზე რა იყო რა ნახეთ აი ყველა გვერდას ეს ანუ კაი გიტო არ მოწმობა ბატონია გაზ თუ დაამატებ გაიქნება გაზ დაამატ გაზ ხო გაზ რამდენი დაშოული იმ ინტონაია რა რამდენია დაშოული 60 ეს 60 მიგანდება კაი ახლა ზოგდან ზოგი ზოგი გადავიდეთ აი ხალა გაზის ატარი გაზი შე რო გააჩერებ გაზ დამატე გადმოწისაჭე გაასწორე ბევრი არა ზე გადმომახო ხელზე გასაჭე ეხა მანქანა გაასწორე ხო იქით მიდის იქით გადაწია გაასწორე ძინცვა გამორდე ეხა შეანელე ნახე ცალცალკე აკეთა ყველაფერს მოხდე ჭკილად გააჩერე ჭკილად ე დამბურწკლა ხო ხა ისე პრეზიდენტ როდი კლია კარგად არჩევს ხო რა არჩევს დაგიღიათ პირი სუნთქა ხაერ საბარა გონი და იორცხლება ნილო ეს თავისი ჩემო ხი ხო პროთეზი ხო ეგ პროთეზი პროთეზია და მაგი დოქტორი ბეხი რო იყო იცი რა კარგად ვატარებ იმიტომ რომ არც ავტობუსი აჩერებს და არც ავტობუსი ზრავს და მაგიტომ ვიდედა კოლკაგი არა რა ქვია ეს ქეიტი გადადის ესე ზონში რომ გადმოხვედი კაია მე მეწონა იქ რომ გადადის ადამიანი მაგას და თვე ვარემნელა მიდიერ და თავალი გადა ხო გაზითო და ბევრი არა ტყუილა არ გადახვიდე ნახე მან დაარღვია მაგრამ მეხვდა და ეგრევე გადავიდა კვერცხი გააჩერე იმ მაინცერ მიდი ხარ დადი. წავიდა? ძი მიდი ხარ და დადი. აა ეხლა აუ შტორმოს. გავიდა? ვა. მიდი გიტმობს. აქ არ არის. ჩარტი მარცხენა ცმცმა. მან თყვარი ერთ მანქანის ადგილი. იქ შეიძლება რაღაცა შემოგდეს. გაზი მეეცოდა და გახედე იქით, გახედე, მითხომენ თყვარა გახედე. არ გვითმობენ გაზ გაუშვები. ფეხი აუშვი. მოკიდე ხელი თუ გადადე ის პროტეზი. აი, დავედი. აუ მართლა დაბურულია და კარგად მე გასწავლე გასწავლე საჭიროა ჩაუწი მაგ შუშას ბოლომდე და მე აუწი ой მამას მე ჩაუწი დაინახე რა ქნა ა გეიწმინდა
ეა წინა შუშა როგორ გავწმინდოთ? აკა ჩვენე ამას დააყარებ ზემოთ. ამას ჩართავ 2-ზე, 3-ზე გააჩნი. იცის ხოლმე შეიძლება ქნას ეგრე რომ ჯერ დაორთქლოს და მერე გააშროს. ანუ ეს რაც არის, ეს არის წყალი კონდენსი. ხოდე? როგორც ღრუბელი ეგრე არის აკაც. არ გაწმინდება მანქანაში, მაგრამ ეგ უნდა გავაშროთ. ხოდე? მეთი უნდა გააშრო წყალი? სიცივით თუ სიტყვოთი? სიტყვოთი. ზაფხულში სიცივით, ზამთარში ნუ თუ ცივა სიტყვოთი. Nu za pols condiționare de vit capo. E da preco. O. Aglivșio da. Cine va agisul da are. Jo Harris. Am de chat de sărgeșe. Vartqaus un. Ai. Ha. O o o ormoiubi. E da da da. Nați imarze ormoiubi ar chans. Dida. Mara tu didi gubea. Ai man nela gaiere. Tore. ჩარტი და დატო ესავალ ნაწილი შეგიძლიათ წამოდებით. თადგურა მოდი. იქე დასახურშია ვერ შეგდები რა თქმა უნდა. რა? იქე დასახურშია ვერ. რა დო? მაქსას გეკულება მინე. აკრამდენია დაშვებული რა? 50. 50 და ამას აღში 50 დაჭიებოდა. 20 წელი ახაიმ დრო. 20 ხომ არა, გამოცდაზე ხონდო. იანელე, რომ უკვევს ეგ იმას არის, რომ შეუკვევს, ბოლომდე შეუკვევს. აკეთ ჩავთ. ჩავთი აკეთ. გაზი. სარგეში მოდის ვინმე? მოდიან. შორს თუ არის აკეთე ამას და მეით. ენდ რა მოუხე, ვარტყავს, მოყედა, ვარტყავს. გაზი სადაა? გაზი, გაზი, გაზი. ზებრაზე გადადის ვინმე? ნახს გავწდით ნიშანს რა მაშინ 60 მეხტი რა მაშინ 60 რამდენი აა 40 40 ფუმური ნიშნებს მაგას ვითარ რეგულატი მეხტი რაღაცა შემოთა ეთქვა და შეგატრიალა და მე დაიზარდა ზებრაზე დგას რა უნდა დგას კაი გამიჩერო შოდნა ტორმუს აა გადადით მე ლა გობო აი მეტი და აი კოსმოსში რა დაფრინა რა ხოლმე უწონა და ვარ ვარ ხო ისე ეს რა გასაძლებს აიგრებს ნუ თავს აი დაფრინა ხო მაგაში ფულსი ხდიან. ხო, ხალხი ფასად გადაიხდა. ფულსი ხდის და ეს კიდე. ანუ ეხა შეხედე, მე შენ ფულს გიხდი. კოსმოსში გასეირნებაში, ხო? აკეთებია. და ამას ხდი ელენე, ხო? ელენეს ოპერატორი. ხო, ეს ხო აფიქსირებს კოსმოსს. ოსტეს ფათაშორის სამინისტროს რო სასწავლო მანქანა დაჯეკით კამერები დააყენეთ ირგვლივ და იარეთ დაშვებული სიჩქარით. ახლა მან როც დგაია რო და ეხა კიდე არ დადიან მანქანები. უკვე ისეთ სიგნალები ატყდება სასწავლო არა ის კიდე და დამდობათ არის. შეიძლება გადმოგიღონ გაგლა. დააკვირდების მე სასწავლო მანქანას როგორ ექცევიან თუ წესების დაცვით დადის. საგამოცდო მანქანებიც რო კიდეა ეგეც ვიცი. ხარდის 20 და ქარი 40 და ჯერთე ძიმცივა ბონკერს ხო ხცე სარკეში ჩახედე და თავს ვინ გამორთე ძიმცივა ძიმცივა ჩავრთე ნიშნავს რომ თუ შეიძლება გადამატარეთ სარკეში ჩახედო და მაგრამ ოფრინავს იქიდან ნიშნავს რომ გაძლევენ თანო სარკე ნიშნავს რომ გაძლევენ თუ არა უფლებას გადმოსვლას ხოდე იმდენ სხვის 20 გადადით ბევრს არა საბედნიეროდ მაგრამ ზოგს გონია რომ ახან ძიმცივა ჩართო აქ სოფლიო გაჩერდება, დრო გაჩერდება, ეს გადავადა, მე რე დრო გაგზელდება, ხო? რა ვიცი, რა ვიცი. აერი გამგორიდება, რა ვიცი, ზოგს ეგრე გონია ხოლმე.
ეს სამა გამომლანდ გამაგის გამო რო ცინო ვერ დაინახეო ცინცი რა ჩავდეო ანუ ცინცი რა ჩავდე უნდა მოხსენ უფლება რო გადაფის ადმინი ხარ დიო ჩვენ აფალეზია შენ რო იმუძგა და გამი მარა აი ხალხა საათი მოწევზე აი ბანკანებში ხო სადრო ჩახედო მეტრო ჩახედო ძაღლი რომ მეტროს კრიშა და ვინახე და კაი არა მეტრო გადასასვლელზე რა მეცხოველი თუდას მაშინაც უნდა გავჩერდე რა თქმა უნდა როგორ მიხვდება დაებს თუ დაებს დაგიქნეს კუც რა ვიცი ეს ბუნკერს რო ძალიან ახლო ჩაგვია ჩაგვარეთ და საორიენტაცია შექმნი არა დაანები მაგ საკეთ ხარ ე ძაღლი გადადის დაღლი ახსენეო და ზებრაზე გადავაო. უბე. შენა. ხალხი. უბე ხალხი. ანუ ტროტუარზე. აა, ტროტუარზე რა ხარ ერთხანი არ შეესხმევა, ხო? შენთვის რა შეესხოთ? ხო აგინებდი არა? აი, მოპასღაფეთ. ხო აგინებდი. მე შემასწეს ეგრე ერთხელ ბავშვებს სკოლაში. კაბრონდის არში კაი იყო გავაცინე სკოლა. ანუ ეს არ გადაულია წყალი, იმიტომ რომ უბეს უყურებდი და ამანებში. ანუ ბეიტი რო ხარ. უნდა დაფრინავდე, მანდ ახალ მანქანებსაც უნდა ვიდე. მარტო, მოხედავ. გავიდეთ. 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 როგორ ხავს? აი. ეცი. დაზი. ანუ რო დაიწყო მანევრი, ეგ ნიშნავს რომ შენ არ უნდა გაიარო მანქანა. დაიწყო და დარწმუნებული ჯობია რომ შეანელო რომ შეანელებ და გააგრძელებს მოძრაობას უკუპაში სულ უნდა გააჩერო ეხლა ჩვენ წითელი არ არის ყველა არ გააჩერო დავა ჰა იმათი წითელი იქით არის მიშველი ჩართე წიმცი მომარჯვენა გაიარე შოლო და გახედე იქ ვინმე ვატრიალებს შეიძლება იმან აქეთ გადმოუხვიოს ხედი ეს ცეცხ ხდე სა დავით მოდი აქეთ შეგენა მაგრა გახედე გაზდა მოდე ამ ზოლში როცა გადმოდი ხარ უყურებ ამ ზოლში ვინმე მოდის თუ არა და ამ ზოლში აკრიფეთ ამოცი ამ ზოლში გადმოდის თუ არა მოხდე საიტას ეგურები იქით მიგდის ხოლმე მანქანა ეხა წვიმა მოუხშირა ადამიანებმა სიარულს მოუკლეს იმიტომ რომ წვიმაში ვერაფერს ვერ ხედავ ის ჩართო. აი, მოიწი ჩართე ის არა. ის. მისი მასკანა არ დაგავიწყდეს ხოლმე. ქართულ დაქვია მაგას. ციმციმა. მოხვევის მაჩვენებელი. ჭუტალ ასე დახიან. წვეთავს. ერთი დაწია ეს ბინი. წვეთავს ხო? დოშდავს ხო? დოშდავს. აი, მეტი აღარ აწია. ეს ასწრებს გაწმენდა. ვეღარ ასწრებს კიდე უნდა აწიო და მე რა ეხა მარჯვნა მარჯვნა კარგად აწია ეხა კარგად მოუკვია ელა გაზი სადნით მოდის ჩართე ცინციმა მარცხენა გაზი დამატე გაზი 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 დამატე გაზი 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 სამორე სიტუაციას გნის რა საკეთებს ზებრას გახედე ვინმე არ დაგვირბინოს არა გაზი დამატე არა არა წვი რო წვიმს ხო გაშველდება ადამიანი არ დნება მარა შეიძლება ვერიფიქროს მაგდენი რომ შეიძლება ვიღაცამ გამიტანოს ერთი ზოგი მარტო თავის თავზე გაზი გაზი იდეაში რო გაიტან მე რედ მაინც თავის თავზე უნდა იფიქროს მარა თავს ხმა წვიმის წვიმის გავგვეთილი რა შეანელე ციტეტი ეს რა მე ვარ პიტაპე ხო იცი ჰა მე რო ვარ პიტაპე შენ ხარ პირდაპირი? კაია. არა. პირდაპირი ვარ მე. მაგით რა გლანწა? ჰა? მე რო ჯდები მარიამს. მარტო რა მაგარია. ხო და რისი საუდივარ თქოში? სადავდივარ. საიდან საუდივარ? სამი გზაშიო ჩამოგაგდებ თქოს. აა პრობლემა. აი ამიტომ ჩვენ პირდაპირ. ავიდეთ ბაგებში. გაზი.
Mara n-a mai dat suaga datis. Gaz mie, mie, gaz. On tazari, on beuri ara. Beuri ara. Mie este ce-am făcut de sargeși, ara uina, mă prinau să-i chidan. Mă prinau de zaudu gavida să-l ce-s gata mă prava pete. Da, hela. A, este. Jacobs este mancă. Tu amază i dacte ram hela. Agaze iar. Ara. Mustanveru zomel ferarcer de gbiți. E ha din aia ziteli, am antucat mosta moindu, mașin mai insunat, mai infermit de harta, nu da urmă, cam ige? E guna istalo, a cedan ve. Nu tu nema. Gaz, gaz. Caia, caia, cocea. Nu e n-a la ese grisaulu, se dau și. Mer bunit, ho? Ce e, mă? Ce e, Andrei? Să te chit mi-i zi, bă, de uli! Mancanu, șehede, vici, ro, mancanu, zgeșini. Mancanu, șehede, zol, șignit, da, distoara, cam e? Ce-au tot gat povaț? Ache, ha, mă ce-au tot gat povaț? Sianele, ara, ara. Sianele? Ca ușor, mă, sianele, da, ce e, las, poate, băi, pentru că. Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale. Gazda am atea, chiarte marțcana țin. Ce nizoli ho creba țin. Da, una gata, vedeți, e țarke, țarke, țarke. Ne, ne, nu. Nu ce nu și marți. Gaz. Gaz. Eu ce a atxale și na preus, mă ce-ți mă gata, de ho. Gatsura. Tu vii dau mi-ți dai mas, ne la gata, gubești, cara, nu mai iar, da zi mie. Gatsura, didi gubia. Mitura ne la una gaier, mă zic, e mitura, mitura, didi, manca e ჩაკრობის შანს. Გამიგე? სურო დიზელი ყავდეს და დიზელი მიდიკაც ვარ ხრება, შეიძლება ჩაგიქრეს. დარჩე შუა ქუჩაში. კიდე სასტალო შეხვდა. ანები ამ პარტიულებს თავი მიიწევია. მე იქით გონია იმეთ შევეჯახები. გონია და მე ნამაგდე პარტიულს. ეხა აქ ნახე ნიშნებია რომ მარცხნა მიდივართ. მარცხნა? ხო, მარცხნა. არ მარცხი და გოგო აბნი ახა ის და მაგიდო გასტრებდა. ესე ბოდიში მოუფარდა. აბანი. აბანი. იმანაც არაფრისო, გავიგემე. ცოტა მიიწეიქე, წეიქე. ვინ? ბავშვი. მოხელა კაცია უბრალო. მიიწე ცოტა იქ. აფანცანტრო ესე. Gazi, am tot a bevri, ana, eta ganu khorda da, sheleva tsimi charto davida, ege? Upo. Ha? Shenia, ho? Tu ginda martskhena zolshi. Ho, apo. Ekhave. Tu gandastreba. Gad moiziaket. Tu mankana da inakhe ikida modi, magdos gasaushe, pro dizbe gadavides. Gaz da amade aket paits. Ehai, cum așa uchoi? Sad. Ai? Disrep, ce haide? Disrep. Țin ce mai certe? Ce uchoi, că tare ți habarte. Gaz, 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 gaz. Gaz, gaz. Mui ce tu ne-ai mai sage, brotul de la da pe dieta, m-am gândit. Da, m-ar ți hanim ședi. Ține de-am gza amodis. M-ar ți hanim. Ține de-am gza amodis. Ședi țin. E gza amodis, e gza imaxor. Am luat tacuna de-o triadeți. Ac și țoale tertoaneți. Da, e sara cu ea. Miditin, miditin. Vreau un ochte putez. Are pe ea. Midi prosta țin aici țarul sau vitruarii la acere, mă. Și anele, e, ac n-a clebat. Și-mi stau aici. Nu, da, tăl de la băuie. E ca ceac, da! Barcna, parkingi. Sac mi-s meti rari, parkingi. Heli, stormuzi. Ce e ca gătișe? Să, bolos aici, tormuz de pești.